Goris municipality, სოფელატანში მცხოვრებლებისთვის სასმელი წყლის მიწოდება ისევ პრობლემად რჩება. Მოსახლეობა ხელისუფლებას სამუშაოების დაჩქარებას და 24 საათიან წყალმომარაგებას თხოვს. Ადგილობრივების თქმით, სოფელში სასმელი წყლის სისტემის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, თუმცა დასასრული ჯერ არ უჩანს. ეხლა ამათ კიდე ბევრი სამუშაოები აქვთ, იმიტომ რომ მრიცხველები უნდა დადგან. მილები დაზიანებულია, ძალიან ბევრ გან არის მილები დაზიანებული. შეძლებით და მიხედვით ეხლა აკეთებენ ესენი. იქ რო გააკეთებენ მეორე ადგილას ფუჭდება. წყალი ჩვენ გქონდა იმითი, განრიგით გქონდა, მაგრამ სხვა უბნებში ამხელა დიდი სოფელია და არა თუ წყლობა იყო. დიდი ხანია წყლებია. გორის რაიონში ყველაზე რაზმის ჩამორჩენილი სოფელი იყო ატენი. ადრე უფრო უკეთეს მდგომარეობა იყო ვიდრე ახლა, იმიტომ დაზიანებული იყო ეს ძველი სადენები, წყალი ხანსა და მოხეთქავდა ეს დაჟანგებული მილები რომ იყო. გამგეობის ეკონომიკური განვითარების სამსახურის უფროსი ამბობს, რომ პრობლემის მოგვარების მიზნით წყლის სისტემის მოწყობა რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამუშაოები მეორე ეტაპზე გადავიდა, რომლის დასრულების შემდეგ ადგილობრივებს 24 საათიანი წყალმომარაგება ექნებათ. მიმდინარეობს სოფელატენში მეორე ეტაპის სამუშაოები, რომელიც ცენტრალური მაგისტრალი დაუერთდება რეზერვუარებს, უნდა წამოვიდეს ჩირახის წყალის შემგრები კეთდება ჩირახში და ასევე მიმდინარეობს უბნების დაქცევა. სასმელი წყლის სისტემის მოწყობის პროექტი დღეს გორის მუნიციპალიტეტის გამგებელმა დაათვალიერა. დავით ონიაშვილი სამუშაოების მიმდინარეობას ადგილზე გაეცნო და მოსახლეობას გაესაუბრა. მიმდინარეობს ატენის სასმელი წყლის მომარაგების მეორე ეტაპი, ცენტრალური მაგისტრალის მშენებლობა მიმდინარეობს, რეზერვუარების შედაქსელის პირველი ეტაპი დასრულდა გასულ წელს, მოეწყო 22000 მეტრი, მიმდინარე წელს ეწყობა 4800 ცენტრალური, 4800 გრძივი მეტრი ცენტრალური მაგისტრალი და 40000 მეტრამდე შედაქსელი რეზერვუარები იქნება ახალი მოწყობილი, აქედან ორს ჩაუტარდება სრული რეაბილიტაცია, ერთის როგორც ხედავთ მიმდინარეობს სახლის მშენებლობა და უახლოეს პერიოდში მოსახლეობა ობას მიეწოდება 24 საათიან რეჟიმში სასმელი მაღალი ხარისხის წყალი. ატენში სასმელი წყლის სისტემის მოწყობისთვის საჭირო თანხები რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოიყო, ხოლო სამუშაოების ნაწილი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. საერთო ჯამში აღნიშნული პროექტისთვის 3 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. სოფელში წყლის სისტემის რეაბილიტაცია ნოემბრის თვეში უნდა დასრულდეს.